Hatuar, Irakli Pardjanis namushavrebis mihedvit chekmuli pirveli video instalatsia, romelis khatvis mir gadatsaril da illustrirebuli sakharebis pirveli faksimile gamoitsa. Vizitorebs sashvaleba iknebat nakhot Pardjanis sakharebis zusti asli, romelis gatsatsklebulia tanametrove teknologiebit, anu video instalatsia. Chveni jurnalisti Nini Natsvishvili akhla Atinatis kulturis tsentrshi imqopeba da upro mets gvetqvis am gamopenis shesakheb. Nini, mogesalmebi. Rogor mcdeba guli ro shens magirot akhla man darvar. Zalian ma intereseps. Chuat gamshvidobisa, mogesalmebit da mivesalmebit chvens maqurebleps. Di akh mi akhla vimqopebi Atinatis kulturis tsentrshi, sadats esegi romelis maspinzlobs bolo periodis vitqodi ert-ert qolaze mnishnvalovan kulturul movlenas, ak წარმოდგენილია მხატვარ Ირაკლი ფარჯიანის შემოქმედებაზე შექმნილი პირველი ვიდეო ინსტალაცია, რომელიც მხატვრის მიერ გადაწერილი და დასურათებული სახარებების ზუსტი ასლია და უნდა ითქვას, რომ თითქმის ნახევარი საუკუნის განმავლობაში სახარებები ვერ გამოიცა ტექნიკურად რთული მახასიათებლების გამო, თუმცა ამჯერად უკვე დღეიდან 23 აპრილის ჩათვლით დამთვალიერებელს საშუალება ექნება, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით გაცოცხლებული სახარებები იხილოს. ჩემთან ერთად ახლა იმყოფებიან სოფიო ფარჯიანი, რომელიც ირაკლი ფარჯიანის შვილი გახლავთ და ასევე იდეის ავტორი, ნიკა მაჩაიძე, რომელსაც ეკუთვნის არაჩვეულებრივი მუსიკა, ეს კომპოზიცია, რომელიც ახლა მაყურებელს ალბათ ესმის, და სოფო ჩაკვეტაძე, რომელიც გახლავთ ათინათის გენერალური მენეჯერი. პირველი კითხვით გადავალმე სოფიოსთან. სოფიო, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გახლავთ იდეის ავტორი. პირველ რიგში ალბათ საინტერესო იქნება, საიდან გაჩნდა, როგორ გაგიჩნდათ იდეა, რომ ვიდეო ინსტალაციები გაგეკეთებინათ და უკვე შემდეგ რომ გამოგეფინათ ამ სივრცეში? Პირველ რიგში მე მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა კულტურულ ცენტრ ათინაც, იმიტომ რომ მათ გარეშე ალბათ ესეთი ტიპის თანამედროვე პროდუქტის შექმნა ირაკლის შემოქმედებაში ვერ მოხერხდებოდა, მაგრამ ეს იდეა მაქვს უკვე ძალიან დიდი ხანია, რომ გაკეთებულიყო ირაკლის უკვე თანამედროვე ენით გადმოცემული მისი შემოქმედება. Amitom, ეს არის ათინათის ცენტრში არის პატარა ვიდეო ინსტალაცია, რომელიც წინ უძღვის წლის ბოლოს დიდ იმერსივ გამოფენას, რომელიც აუცილებლად გაკეთდება. გამოფენა ეძღვნება, რა თქმა უნდა, ირაკლის სახარებების ფაქსიმილე გამოცემას და საბოლოო ჯამში მაყურებელი თვითონ შეაფასებს. მე თავად მთელ გუნდთან ერთად ვარ ძალიან ბედნიერი. Tot ce s-a interesat în nevoie, ori se trece rom mobilă, tam sahare pe bine. Sahare pe bine, Iraklim Gadac era, samuzat ramit, samuzat ramit slepši, mașirot sa religia i hoa grza ubiskoiš, da, alba tam cignebis Gadac era. Tavita, საფრთხეს არ მოადგენდა, თუმცა მისი ღმერთისადმი და ტრადიციებისადმი ამხელა სიყვარულის გამო გააკეთა ეს წიგნები და საბოლოო ჯამში დაგვიტოვა აი ასეთი კულტურული ორი ძეგლი. Ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა. გადავალ ნიკა მაჩაიძესთან. ნიკა, გამარჯობათ. როგორც ვიცით, სვანურ საგალობლებზეა დაფუძნებული ეს მუსიკა, რომელიც ახლა ჟღერს და რომელიც არის ჩთანბეჭდავი. ძალიან უხდება აი ამ კომპოზიციას. მადლობთ. სოფოს იდეა იყო, ანუ როდესაც დამიკავშირდა და ჩემთავაზე რომ მუსიკა გამეკეთებინა ამ გამოფენისთვის, ამ ვიდეოსთვის, რომელიც შემდეგ უკვე იმერსივ, ანუ უკვე თავიდან პრინციპში იმერსივ გამოფენაზე საუბრობდით, მაშინ მითხრა, რომ მინდაო, რომ რაღაც, ანუ იყოს სვანური საგალობლებიდან. რეალურად ყველა ეს რაღაცა ხუთი ნაწილი არის პრინციპში მუსიკალური და ყველას აქვს რაღაცა საფუძველი აქვს სვანური საგალობლიდან. შეიძლება ესე ზოგში უფრო გარკვევით ისმის, ზოგში არ ისმის, მაგრამ ყველა არის დაფუძნებული სხვადასხვა საგალობელზე. და შემდეგ ახლა რა ფორმითაც არის ეს მუსიკა, შემდეგ ცოტა უფრო შეიცვლება ტექნიკურად, უფრო იმერსივ გამოფენაზე ეს უფრო რაღაცა სხვა ფორმას მიიღებს, ანუ უფრო მოძრავი იქნება თითქოს მუსიკაში შიგნით მოხვდები რაღაც ეგეთი გაკეთდება წესით. ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი მადლობა და გადმოვინაცვლოთ სოფო თქვენთან. გამარჯობა. მოგესალმებით. ვიყავით, რამდენად მნიშვნელოვანია ათინათის სივრცისთვის ეს უნიკალური გამო?
მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებელს. Ფონდი ათინეთი, როგორც მედია პლატფორმა და ასევე როგორც კულტურის ცენტრი, საქართველოს კულტურის და ხელოვნების ხელშემწყობი არის და აი ამჯერად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო პროექტის მხარდამჭერები ვართ, როგორც არის ირაკლი ფარჯიანის სახარებები. Ეს არის მართლაც უნიკალური პრეზენტაცია, სადაც დამთვალიერებლის თვალწინ თანამედროვე ტექნოლოგიებით ანიმაციის სახით გაცოცხლდება ირაკლი ფარჯიანის სახარებები და ასევე იხილავენ როგორც სოფო მაღნიშნა ფაქსიმილე გამოცემას ამ სახარებების. Ამდენად, ეს არის ნამდვილად უნიკალური შემთხვევა და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ მასპინძელი ვართ სწორედ ამ მნიშვნელოვანი პროექტის. დამთვალიერებელს გამოფენის ხილვა შეიძლება 19 აპრილიდან 23 აპრილის ჩათვლით. ველოდებით ყველა დაინტერესებულ ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა, მეც მაყურებელს დავამშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ 24 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება გამოფენა, ასე რომ ნებისმიერ სურვილს შეგიძლიათ მოხვიდეთ ათინეთის კულტურის ცენტრში და ნახოთ ეს უნიკალური ვიდეო ინსტალაცია.